გადასახადები? ერთი ისვები აიგეს საერთოდ 5-ეცაც არ ვიცან. მოიმატებდა თუ დაიკლებ და მაგაზე მუშაობდნენ 2012 წლის არჩევნებამდე. სპეციალისტები, საქართველოს მომდევნო სპეციალისტები იყო კომისია იყო შედგენილი. მე უბრალოდ შავის ხელმძღვანელი ვიყავ, მეცნიერების ვესით მე ვერ წავედი მაშინ, დრო არ მქონდა. იმ ხალხს რატო აყენები შეურაცხყოფაზე, ისიც ვერ დათვალეს, გაიზდებოდა თუ დაიკლებ და ეს შეეშალა. სირცხვილია ეს. და მე დღეს ავიღე. დღეს თურმე ყველა ვინც კოალიციაში იყო დანარჩენი ეს ორგანიზაციები, ყველა ცუდებია. ერთი თვითონ არის, თურმე მარკო თვითონ შეულია. როგორ გუშინა ერთია ესენი. ვერძენ გომებად, ისე ირჩევს, მაშინ ასე ჩავდივი. კარგი, ცუდი იყოს ის. მაშინ დღეს რატო დაგირიო, რომ შენ რა ირჩევ ამას? სწორა. და დღესაც უნდა იყინო იგივე, რატო უნდა გენდო მაშინ? და ჩემი ოჯახი ჩავდივი ისეთ ძღოლს, ვინც დარება არის, იცი? ვერა, ჩემს გზა ატო ნახნავები?